თელავში ჩამოვედი. ერთი რამის შეძენა მინდოდა ძალიან დიდი ხანია და მოვედი რა, ეხლა სადაც ვდგევარ, ალბათ მცოდნეები მიხვდებიან. რა უნდა შევიძინო და ცოტა ხანი დარჩით ჩემთან და განახებთ ყველაფერს. რა შევიძინე, რა ფასში და რა სიამოვნებას მივიღე ამით. ჩემი ბავშვობის ნატურა. ნახოთ, ნახეთ. ოხ, ესეთი რამე. ეხლა შევიძინე. იქ უკვე დავდე სადაც ვიყიდე. ეს ჩემი კარაბინი ვიყიდე მაღაზია Western Records თელავში, თელავის ცენტრშია, მეორე სართულზე. ნახეთ, ამათ აქვთ ყველანაირი შეიარაღება ძალიან მაგარ ფასში და რა თქმა უნდა ძალიან მაგარი ხარისხი აქვთ. აქვთ მაღალი ხარისხის ვაზნები სანადირო თოფზე და კარაბინებზე. ხო, კიდე რა მინდოდა მეთქვა. ყოველთვის მოეპყარეთ იარაღს როგორც დატენილს. იქნება დატენილი თუ არ იქნება. საყვარელი ფრაზა, ანუ იარაღის ფლობა არის პირველ რიგში დიდი პასუხისმგებლობა. მაგრამ დიდი სიამოვნებაც არის. ცარიელია. მაგარია..